გამარჯობა, მე ვარ ატი ანდრონიკაშვილი, კრეიტონის და საქართველოს ეროვნული ნაკრების კალათბურთის მოთამაშე. დავიწყე. ეს ხო ის არის. ვაჰ, რა სიცხულს. ეგა, მარტო ერთი არის, რა გამახსენდება. ვისაც უნდა ხავს ნაკრების თამაში, ყველა ზუსტად იგივე სიტყვის, რომ როგორ შვება ამას და მართლა მეც არ ვიცი როგორ შვება, მაგრამ ტედი ვერგა იგებს ახლა მაინც ქართულად. აა ძალიან გამომადგებოდა ეგ წესი რო არ არსებობდეს. ბოლომდე. მართლა? ეს იყო ჩემი პირველი ტატუ. ბაბუს დრუგი, აქ მაწერია შენს თავს თუ მოერევი გაიმარჯვებ. უკეთესია გაძლებაზე თუ არ ხარ და ხარ სიამოვნების მიღებაზე. აღწერა ევროპული და ამერიკული კალათბურთი ერთი შედარებით. Adidas-ი და Nike ვისთვის როგორ, აი ეგრე მგონია მე სწორი რა, ვის რა მოწონს ორივე ძალიან კარგი არის საბოლოო ჯამში. ანუ შეიძლება ადამიანს ევროპული უფრო მოწონდეს ვიდრე ამერიკული? მე ევროპული უფრო მომწონს ვიდრე ამერიკული, აქედან გამომდინარე შეიძლება. ჩემი აზრით უფრო დაალაგებული თამაში არის იქაურთან შედარებით. რა ხდება ამ ფოტოზე აღწერა? ამ ფოტოზე სავარაუდოდ მაიკლ ჯორდანი აგდებს ორ ქულას. 40-დან არ მახსოვს რამდენი ქონდა ნამდვილად ამ თამაშზე და დაცვაში ეს ხო ის არის რა ქვია პირველი ქართული რა NBA-ში რა ქვია ვაჰ რა სიცხულს სტეფანია ეგა აგერ მაიკლ ჯორდანი უტევს სტეფანია საუბრობს პიკ ენ როლზე გაცვალეს და მაიკლ ჯორდანი ნებიურობს სერიოზულად გვითხარი ერთი ცნობილი ომაჰელი აა უორენ ბაფეტი მარტო ერთი არის რა არის გამახსენდებოდა არა თუ იცნობ ამერიკელს, რომელიც ევროლიგას უყურებს. აა, ჩემი გუნდელი რამდენიმე სხვადასხვა მე ძალიან გამიკვირდა, ორი გუნდელი უყურებს ევროლიგას, ცოტა სასაცილოა ჩემთვის. გადა. ნუ ამერიკელებს ხომ გონიათ, რომ თვითონ არიან პიკი, ზოგადად ყველაფრის და აქედან გამომდინარე, რომ აღიარებს სხვა ლიგას საკმაოდ კარგი არის, გამიკვირდა. რომელი ქართველი კალაბურთელის თამაშით მოიხიბლე ბავშვობაში? აუ ბავშვობაში გიორგი წინწაძე იყო. აა პიკი კარგი თუ იყო რამე ყველაფრის. ნაკრების თამაშებს დიდად არ უყურებდი, მაგრამ აი რამდენჯერაც მივედი და ბულს თამაშებს უყურებდი, ის ქონდა რომ ეს როგორ შეიძლება და როგორ ვისაც უნდა ხავს ნაკრების თამაში, ყველა ზუსტად იგივე სიტყვის, რომ როგორ შვება ამას და მართლა მეც არ ვიცი როგორ შვება მაგას. ვინ ისვრის ყველაზე მაგრად სამიანებს ნაკრებში? ტედი ვერგა იგებს ახლა მაინც ქართულად და მე ვიტყვი რომ დუდა ისვრის მაშინ და დუდას არ ვიცხენს ეგრე. ომაჰაში ბიზონის ხორცი თუ გასინჯება. თუ არ შემაპარეს რომელიმე ესე ვთქვათ team dinner-ზე, არ ამგონია ბიზონის ხორცი სადმე გამესინჯა. სურვილი არ მაქვს არანაირი. ზოგადად უცხო რაღაცებს გასინჯვა? არა. თამაშამდე რა მუსიკას უსმენ ხოლმე? რეპს არ უსმენ, რეპს საერთოდ არ უსმენ. არც აი პაპსა რაც არის, მაგასაც საერთოდ არ უსმენ. ბევრ R&B-ს უსმენ. ძალიან ხშირად მიკეთია უბრალოდ ნაუშნიკები. რა ნაუშნიკს როცა ხედა, უმეტეს შემთხვევაში არ მოდის არამი და არ გიწკებს, რომ აი როგორი დღე არის დღეს და რას ფიქრობ დღევანდელ თამაშზე. აქ ამერიმე ხანდახან შეიძლება მეკეთოს ნაუშნიკები მუსიკის გარეშე და ჩემთვის იყო კონცენტრირებული თამაშზე. რატომ არ მოგწონს NBA? აა NBA არ მომწონს იმიტომ რომ ძალიან ზედმეტად შოუ გახდა და აღარ არის ის კალათბურთი რომლითაც სიამოვნებას ვიღებდი 12 წლის რო ვიყავი ან 13 წლის რო ვიყავი არის სულ სამიანების როლა და ჩემი ბოლო გუნდი როდესაც უყურებდი NBA-ს იყო აი ლებრონ ჯეიმსი რო თამაშობდა დუეინ უეიდი არის ჩემი საყვარელი მოთამაშე ყველა დროის და აი მაკ მაიამი ჰიტს უყურებდი ბოლოს და ეხაც რაღაცნაირად ვამსგავსებ და დიდ სიამოვნებას ვიღებ ქართველი მუსიკოსი, რომელსაც ბოლოს მოусმინე. ქართველი მუსიკოსი ჩემი ძმა არის 16 წლის და აი სუსუ ცოტა ხნის წინ iTunes-ი თუ Music-ი რაც ქვია, iPhone-ს რაც აქვს, იმაში უსმენ და იქ დადო თავისი ალბომი და მანამდე 1-2 წელი არავისთვის არ მქონდა მოსმენილი. ამერიკაში დიდი მანქანები რატომ უყვართ? ჩემ თავს ყოველდღე მაგას ვეკითხები, როცა მანქანის გაჩერება მინდა სამე პარკინგზე ჩემთან და აი ა ბოლომდე ის დიდი მაგაი პიკაპები ყავთ და არ ვიცი, აი რაღაცთან ჩემ ხარ ეს სადაც მე ვარ, აი ეს country mentality-ი აქვს, რომ აი
სათევზაო დადიან და სანადირო დადიან და ათრევენ ამ გემებს და რაღაცებს იმით და შეიძლება მაგით ასე ვთქვათ აპრავებენ. ბერნი სანდერსი თუ ტრამპი? არც ერთი და არც მეორე სავარაუდოდ. არც ერთი. რომელ წეს შეცვლიდი კალათბურთში? რომელ წეს შეცვლიდი და აი ორტარების წესი რაც არის შეცვლიდი მაგას. ძალიან ხშირად ვაკეთებ ხოლმე და ძალიან გამომადგებოდა ეგ წესი რო არ არსებობდეს რა. ძალიან ვიხეირებდი მაგ წესით ნამდვილად. ყველაზე მეტად რომელი ტრანსპორტი გძულს? ჭავჭავაძეზე ეს ავტობუსები. უჭვე. ისე ცოტა დროს ვატარებ, მაგრამ მაინც აი არ შემილია. და ჭავჭავაძეზე რო ვერ გავდივარ, ის მაგარია და სუზევიდან ფიცევს და ამ თბილისში სუსკროლი დავდივარ, მანქანა არც გამომყავს. ნუ არ შეიძლება ეს. სუ საცობი და 1 საათი გინდა რომ მიხვიდეს აი რაღაც ადამიანამდე და სკროლი დავდივარ სუ. ბეისბოლის მატჩს თუ დასწრები ხარ ბოლომდე? ბოლომდე. კოლეჯების პლეი-ოფები ომაჰაში ტარდება, სუ ეს რაღაც ტრადიცია არის. შევედი თუ არა, აი დაახლოებით 20 წუთში გამოვედი რა. აი, სუ ვერ გავიგე, ანუ თან წესები ვიცი, ვისწავლე, უნდა მესწავლა, ისე მისვლას აზრი არ ექნებოდა და ბოლომდე სიამოვნება ვერ მივიღე და აი 20 წუთში შეიძლება 9 საათში უკან გამოვედი. საჭმლის რომელი უცნაური კომბინაცია გიყვარს? აი როგორ იცი, აი მაკდონალდში მიდიხარ, იღებ აი თეთრი ნაყინი რაც არის და იღებ ფრის და ესე. აა. რა უნდა გაითვალისწინოს ევროპიდან ამერიკაში წასულმა კალათბურთელმა? რა უნდა ძალიან ბევრი რაღაცა უნდა გაითვალისწინოს. პირველი რო იმ კომფორტში არ მიდის, რაშიც იყო მანამდე. მარტო ყოფნა, რასაც ქვია, ეხლა 15 წლიდან მარტო ცხოვრობ და არაზოს არ მქონია პრობლემა. მაგრამ აი მარტო ყოფნა რეალური მატჩდება და აი ის რაც არის, რომ აი როგორი ადამიანი ხარ და რისთვის ხარ მზად, რომ შენ მიზანს მიაღწიო, აი ჩემი აზრით საბოლოო ტესტი არის ამერიკაში, მარტო გაძლება, რა თქმა უნდა, უკეთესია გაძლებაზე თუ არ ხარ და ხარ სიამონების მიღებას. ეზოში ნათამაშები მატჩი, რომელიც დღემდე გახსოვს? კალბუს არაზოს არ თამაშობდი ეზოში, სულ თამაშობდი ფეხბურთს. ჩემ მეგობარს მოწონდა ერთი გოგო და ნუ გვერდზე აი სადაც ზიან ხოლმე რა, ვინც არ თამაშობს სახეში გავარტყი და სისხლი წამოუვიდა და მაქიდან გამომდინარე ფეხბურთის მე აღარ მითამაშია, ხო ხდებით როგორც უდი ვიყავი რომ იქ დავარტყი და კიდე კაი ეგ მეგობარი არ დავკარგე მაინც. რომელი ქართველი მოიგებს პირველ UFC კამარს? გიგა რა, მგონი. იმედი მაქვს, ყოველ შემთხვევაში მალე მოიგებს კიდეც. გიგა მოიგებს უეჭო. რამდენი წყვილი ფეხსაც მე გაქვს? 50 წყვილი. ეგ 50 კიდე არაფერი ერთხელ გუგასთან უკავი ჩასული, იქ თამაში მქონდა. ტი 4-ი აქ ბოტასებისა, 50 ბოტასი არ გაგიკვირდა. და ბოლოს, რას ნიშნავს შენი ტატუები? ეს არის დიახ, ჩემს აქვს ზუსტად იგივე ტატუ, ზუსტად იგივე ადგილას. ეს ვარ მე. ეს არის ჩემი პატარა ძმა და ეს არის დედა ჩემი. ჩემმა შეყვარებულმა დახატა თვითონ ეს ტატუ და უმეტესობა ხელზე რაც მაქვს თავისი დახატული არის. კიდე რომელზე ვილაპარაკებ. ეს იყო ჩემი პირველი ტატუ, ბაბუს დრუგი. ბაბუს დრუგი დავიწერე, იმიტომ რომ ბაბუა ჩემი მეძახდა, რომ ჩემი დრუგი ხარო. ბაბუა ჩემი ჩემთან აღარ არის და მინდოდა რომ სულ მქონოდა თან ხელზე. წითელი ძალიან მომწონს. ბაბუა ჩემი სუთევზაობდა. აქედან გამომდინარე, სუშთან სუშორტებით. ფეხზე ჩემი საყვარელი პოემიდან მაქვს, პოემა ლექსი. I think whatever gods may be for my unconquerable soul. Invictus equiam პოემას და ეს უახლახანს დავიხატე. აი ეს ფუტკარი. ფუტკის ახსნას არ დავიწყებ, მაგრამ ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. აქ მაწერია შენს თავს თუ მოერევი გაიმარჯვებ. ბაბუა ჩემი მეუბნებოდა და აი აქ მაქვს აი ესეთი კოკა-კოლის ჭიქას გავს თქვენ თუ ისავარაუდოთ, ჩემთვის არის ჭიქა და იდეა არის რომ ნახევრად სავსე არის თუ ნახევრად ცარიელი. ვაკავშირებ ბევრ რაღაცას ჩემთან და თან კალათბურთელისთვის და ყველა სპორტსმენისთვის გადიხარ ეგეთ ეტაპებს რომ საერთოდ ცარიელი არის, მაგრამ მე გახსენდება რომ სავსე არის. მოგეწონა ვიდეო? სხვებიც და გაინტერესებს.
ევროპაზე დაიწყეთ რამდენიმე ახალი პროექტი. ნახეთ და შეგვიფასეთ. მომდენო თვეების განმავლობაში ბევრ ჩანთაში ჩავიხედავთ, დავსვათ აბსურდულ შეკითხვებს, მოვისმენთ საკამათო არგუმენტებს და ბევრს ვისეირნებთ. მოკლედ დიდი გეგმები გვაქვს და გამოგვიწერეთ, რამე არ გამოგრჩეთ. აბა, შეხვედრამდე.